Kurortu Beşumşi sahalxo dgesasauli shuamtoba chxubshi da areulobashi gadaizerda spetsialurat mobilizebulma natsionaluri mozdraobis aktivistebma koalitsia kartuli otsnebis mkhardamjereb da jurnalistebs fizikurat gausordnen. Ra mokhta Beşumşi detalebit Georgi Manjavidze Batumidan isaobrebs. Georgi, mogesalmebit, agismet. Როგორც იცით, გუშინ კურორტ ბეშუმზე შუამთობის დღესასწაულზე ბიძინა ივანიშვილმა მოისურვა ამ დღესასწაულზე დასწრება. სწორედ ამ დროს დღესასწაულს ესწრებოდა მიხელ სააკაშვილი. ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა და მხარდამჭერებმა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს არ მისცეს საშუალება, რომ მიახლოვებოდა დღესასწაულის ადგილს. Ინციდენტში მონაწილეობდნენ თავად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები, რომელთაც ეცვათ ნაციონალური მოძრაობის მაისურები. მათ უბრალოდ არ მისცეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებს და მხარდამჭერებს, მიახლოვებოდნენ იმ ადგილს. მათ შორის ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ხელს უშლიდნენ ჟურნალისტებს მუშაობაში, იქ ახსევე იმყოფებოდნენ კრიმინალური პოლიციისა და კონსტიტუციური საფრთხოების დეპარტამენტის წევრები. მოგვიანებით კოალიციის ლიდერებმა ეს ადამიანები ამოიცნეს და მათ სახელები და გვარების დაასახელეს. ჩვენთან ახლა იმყოფება სტუმრად ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატი ბატონი მურმან დუმბაძე, რომელიც დეტალებზე ისაუბრებს. ბატონი მურმან, მოგესალმებით. ეს ადამიანები ვინც ამოიცნეს? მე მინდა რომ ცოტა თავდაპირველად დავიწყოთ იმით, რომ როცა ბიძინა იმანიშვილი მიუახლოვდა ამ კომპაქტურად შეკრებილ მოსახლეობას, ეს არის მოგეხსენებათ შუამთობა ტრადიციული დღესასწაულია და შეცდომით არის განმარტებული ნაციონალური მოძრაობის მიერ, რომ ეს მიტინგი იყო ნაციონალური მოძრაობის. ასეთი რამ ბუნებაში არ არსებობს. პირველი შაბათი კვირა, 4-5 აგვისტოს პირველი შაბათი კვირა, უამრავი წლების განმავლობაში სანამ ნაციონალური მოძრაობაც არსებობდა, შუამთობა ასე ვთქვათ ტრადიციულად აღენიშნებოდა მემთეური ხალხის მიერ. როცა ბიძინა იმანიშვილის ესკორტი მიუახლოვდა ამ ტერიტორიას, ბეშუმის ტერიტორიას, უნდა გითხრათ, რომ საკმაოდ ფართო შარაგზა არისა და ეს გზა ხელოვნურად იყო ჩაკეტილი. ჩახერგილი იყო ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი აქტივისტების მიერ და ამ ჩახერგვას ხელმძღვანელობდა აჭარის მთავრობის დაცვის უფროსი ბატონი კაზაზიშვილი. ის არეგულირებდა უბრალოდ, როგორ უნდა ჩახერგილიყო ეს გზა. ჩვენ მოგვიწია რამდენიმე კილომეტრის გავლა ფეხით. გავიარეთ, მივედით ასე ვთქვათ ბეშუმის კურორტ, ბეშუმის ცენტრალურ გზას, სადაც კომპაქტური მოსახლეობა, იქ შევხვდით მოსახლეობას, გავესაუბრეთ, ამ შემდეგ გეზი ავიღეთ სწორედ იმ ადგილისაკენ, სადაც ტრადიციულად იმართება შუამთობის დღესასწაული. როგორც კი ბატონმა ბიძინა იმანიშვილმა მიმართულება შეიცვალა და წავიდა ამ მოსახლეობისაკენ, სააკაშვილმა შეწყვიტა თავისი გამოსვლა კალაკების წინაშე, ჩაჭდა საკუთარ მანქანებში და იმ ტერიტორიას გაცილდა. ჩვენ მიუხედავად ამისა, მაინც ჩვენი ამოცანა იყო, რომ ჩვენ მიგველოცა იქ შეკრებილი ადამიანებისათვის, უნდა გითხრათ, რომ ძირითადად ეს იყო რაიონებიდან, ქალაქიდან, ქობულეთიდან აყვანილი ხალხი. უნდა გითხრათ, რომ მე უკანასკნელი წლების განმავლობაში პრაქტიკულად ვესწრები ყველა შუამთობას, ეს იყო ყველაზე ცირერიცხოვანი რაოდენობა მოსახლეობისა. ანუ მე ამით იმის თქმა მინდა, რომ მემთეურებმა შუამთობის დღესასწაულზე მონაწილეობა არ მიიღეს, ძირითადად აყვანილი ხალხი საჯარო სამსახურებიდან. ეხლა ჩვენ როცა მიუახლოვდით, როცა ტერიტორიას მიუახლოვდით, იქ ხელოვნური ჯებირი აღმართესა და ჩვენ ყველა ამოვიცანით, იმიტომ რომ ვიდეო მასალებით არის დაფიქსირებული, გუშინ ბრიფინგიც გავაკეთეთ. აი ამ ყველაფერს ხელმძღვანელობდა ხელვაჩაურის საკრებულოს, ხელვაჩაურის რაიონის გამგებელი ბატონი თემურ დუმბაძე. იქ იყო საკრებულოს თავმჯდომარე, იყო ხელვაჩაურის რაიონის გამგებლის მოადგილე, იქ იყო საკრებულოს წევრები, კომისიის თავმჯდომარეები, ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე. მოკლედ, უმეტეს წილად აი აქ ამ შეხლა შემოხლას ხელმძღვანელობდა ხელვაჩაური საჯარო მომსახურები, აჭარის კუდის თანამშრომლები, თავად პატარიძე მონაწილეობდა ამ შეხლა შემოხლაში, მონაწილეობდა კუდის უფროსი მოადგილე ბალაძე, მონაწილეობდა კუდის პეცრაზმი, ასეთ პეცრაზმი არსებობს ამის მათი სახელგვარები ჩვენთვის არის ცნობილი, და მონაწილეობდა კრიმინალური პოლიციის პეცრაზმი. მე უნდა გითხრათ, რომ ეს იყო ორგანიზებული, შეგნებული შეხლა შემოხლა ბიძინა ივანიშვილის მომხრეებსა და იმ ადამიანებს შორის, რომლებიც იქ იყვნენ. უნდა გითხრათ, რომ პროტესტის ნიშნად რამდენიმე ადამიანმა ნაციონალური მოძრაობის მაისური გაიხადა და ქართული ოცნების მაისური ჩაიცვა. ესაც ხორეულობით რაიმე ინციდენტი. მე ვფიქრობ, რომ ინციდენტები ასე სააკაშვილისგან ყველაფერი არის მოსალოდნელი. ჩვენ უნდა ვიყოთ ხიზლად, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა 2012 წლის 1 ოქტომბრისთვის. ჩვენი ამოცანაა, რომ 1 ოქტომბრამდე არჩევნები მოვიგოთ. ჩვენი ამოცანაა, რომ ვემზადოთ არჩევნებისათვის. ჩვენი ამოცანაა, რომ სააკაშვილი დაუმორცხოთ საარჩევნო ბიულეტენით. ეს გამოგვივა 2012 წლის
პირველ ოქტომბერს უამრავი ადამიანი აპირებს მოსვლას. დღესაც მიტინგზე 5 აგვისტოს საღამო 7 საათზე მთელი ბათუმი აკამოვა. გარწმუნებთ, რომ ასეთი დიდი რაოდენობა ადამიანებისა ბათუმის ისტორიას არ ემახსოვრება. ძალიან დიდი მადლობა. თავად ბეშუმის ინციდენტში კუდისა და კრიმინალური პოლიციის მონაწილეობა გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომაც არ უარყო. მათ გაკეთებულ განცხადებაში აღნიშნეს, რომ ეს ადამიანები უბრალოდ წესრიგს იცავდნენ და ორ დაპირისპირებულ მხარეს მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ აერიდებინათ კონფლიქტისგან ერთმანეთს, კონფლიქტისგან თავი. მადლობა გიორგი. ბათუმიდან გიორგი მანჯაოვიძე საუბრობდა.